საბჭოთა საქართველოს ყველაზე ხალხმრავალი და ხმაურიანი მთა მამა დავითზე გართობის საუკეთესო ადგილი იყო. ფუნიკულორს დიდი ისტორია აქვს. ახლა უკვე ნანგრევებად ქცეული ისტორია. ობსერვატორია, ამფითეატრი, გაჩერებული ატრაქციონები და გაჩერებული დრო. 6 თვის განმავლობაში გაივლის ეს ტესტირების პერიოდს და შემდეგ ჩამოიტანენ და დაიწყებენ აქ აწყობას. პატარკაციშვილს სურს, რომ მთაწმინდის პარკში უძრაობის ხანა გაარღვიოს. მისი თვალით დანახული ჩვენი ბავშვობის პარკი თანამედროვე კულტურის, ტურიზმის, დასვენებისა და გართობის ცენტრად უნდა გადაიქცეს. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, თბილისურ დისნეილენდად. ორი ანძა და ამ ორ ანძაზე არის დაკიდებული კაფსულა. ანძების თვითონ სიმაღლე არის 50 მეტრი და კაფსულა მოძრაობს ტრაექტორიით 75 მეტრ სიმაღლეზე ადის. მე ეს ყველაზე უფრო მეტად მომწონს, ექსტრემალურია, ძალიან ლამაზი. ისევე როგორც 100 წლის წინ, 100 წლის შემდეგაც დოპელმაიერი და ფუნიკულიორის გზა ერთმანეთს დაუკავშირდნენ. საინვესტიციო კომპანია სალფორდის მოწვევით კი თბილისში ატრაქციონების მშენებელი ცნობილი კომპანიები პარკის ლანდშაფტის შესასწავლად ჩამოვიდნენ. მათ შორის არიან იტალიელი მარკო ბეგოტი და ინგლისელი ჯონ ელისი. მარკოს კომპანია რაიტეკი იტალიურია, მაგრამ მას მსოფლიოში როლიკოპტერების, ანუ ეგრეთ წოდებული ამერიკული მთების საუკეთესო მწარმოებლად მიიჩნევენ. გრანდიოზული როლიკოპტერი, რომელიც თბილისში მთაწმინდაზე უნდა დაიდგას, ყველაზე დიდი იქნება მთელს ევროპაში. მისი საერთო სიგრძე 900 მეტრია, თითქმის 1 კილომეტრი. ყველაზე მაღალ წერტილში კი სიმაღლე 60 მეტრს მიაღწევს. დაკიდულ ვაგონში 4 ადამიანი ეტევა, სულ 7 ვაგონი იქნება. კონსტრუქციის ასაგებად 1000 ტონა რკინაა საჭირო. თბილისურ ამერიკულ მთებს ჩვენ ლავა დავარქვით, რადგან იქნება ემოციების ვულკანური ამოფრქვევა და შინაგანი მაღალი ტემპერატურა. ეს ვირტუალური რგოლი ზუსტად ასახავს მოძრაობის დროს, ტემპს და მარშრუტს, რომელიც რეალში მთაწმინდის პარკში ამოქმედდება. იტალიელების გადაწყვეტილებით მთელი კონსტრუქცია თბილისში 31 ქარხანაში ჩამოისხმება და აიწყობა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს უფრო მეტი მოქალაქე დასაქმდება. მაგრამ ქართულ ამერიკულ მთებს მაინც იტალიური ტვინი ექნება. იქნება ულტრათანამედროვე ტექნოლოგია, ნებისმიერ დეტალი იქნება საერთაშორისო სტანდარტებით შემოწმებული და მხოლოდ მას მერე მოხდება მისი გაშვება. ტვინი კიდე ჩამოდის იტალიიდან, რაც გარანტიას გვაძლევს, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის უსაფრთხოების გარანტიას გვაძლევს ჩვენ და შესაბამისად ისინი სუპერვაიზინგს გაუკეთებენ თვითონ 31 ქარხანას, მის ინსტალაციას, შემდეგ ხალხის ტრენინგს ამ ატრაქციონის შენარჩუნებისთვის. ექსკლუზიური როლიკოპტერის გარდა მთაწმინდის მიტოვებული პარკი სხვა ულტრათანამედროვე ატრაქციონებით და მსოფლიოში ცნობილი ბრენდების რესტორნების ქსელით დაიტვირთება. 2007 წლის მაისში კი დაახლოებით ასეთ სახეს მიიღებს. პირდებით რომ აქ იქნება ფანტასტიკური ატმოსფერო, რომელშიც დასვენებას შეძლებს ბავშვიც, თინეიჯერიც, მათი მშობლებიც და მოხუცებით. პარკის განვითარებაში მთელი საზოგადოება უნდა ჩაერთოს. პარკი ორ ნაწილად იქნება დაყოფილი, წყნარ და ხმაურიან ზონად. ამ ტერიტორიაზე 6500 მწვანე ნარგავია. ჩვენ ყველა მათგანს შევინარჩუნებთ. უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვადასხვა ცნობილ რესტორნების ქსელთან, თუმცა კაფე-ბარებში უმეტესად უგემრიელეს ქართულ კერძებს მოამზადებენ. ჯონ ელისი მთაწმინდის პარკის მმართველი მენეჯერია. მშენებლობის პროცესშიც და პარკის რეაბილიტაციის შემდეგაც ის მთაწმინდის პარკში დასაქმებულ ადამიანებს კონსულტაციებს გაუწევს, რადგან ბილეთის გამყიდველიდან დაწყებული ატრაქციონის მექანიკოსით დამთავრებული მთაწმინდაზე ყველა მხოლოდ სტუმრის სიამოვნებაზე უნდა იფიქროს. პადრი პატარკაციშვილის ყველაზე სახალხო პროექტი მრავალი მილიონი დაჯდება. ის წლის ნებისმიერ დროს იმუშავებს და არა მხოლოდ დღის სინათლეზე, არამედ მთაწმინდის მთვარის ამოსვლის შემდეგაც. 3 კილომეტრიანი ტრამვაის ხაზი ისევე როგორც საბაგირო გზა მთლიანად ჩაწყვეტილია.
ფუნიკულიორის მატარებლებს დიდი ხანია აღარ შეუსრულებიათ მათთვის კარგად ნაცნობი მარშრუტი. არადა ამ გზას 100 წლიანი ისტორია აქვს. ისტორიის გაგრძელებაში მონაწილეობის მისაღებად ბიზნესმენი ბადრი პატარკაციშვილი მთელ საქართველოს იწვევს. 25 მარტს მთავრდება კონკურსი, რომელიც ფუნიკულიორის სადგურის დიზაინის, მთაწმინდის პარკის დასახელების, ემბლემის, გმირისა და სლოგანის მოფიქრებისთვის გამოცხადდა. არ დაგავიწყდეთ, საპრიზო ფონდი 30,000 ლარია. ისე კი ცნობისათვის ფუნიკულიორის სადგურში ძველი დიდებიდან მხოლოდ კარგად ცნობილი ვიტრაჟების ნამსხვრევები ხა შემორჩა.